აი ვისაც უნახავს საკუთრივ ტაო, არ შეიძლება არ გაუჩნდეს კითხვა, როგორ ცხოვრობდნენ იქ საერთოდ ადამიანები. იქ კლდეებია, ძალიან ცოტაა ნაყოფიერი მიწა. ჩვეულებრივ მდინარის შლამში, მდინარის ნაპირებზე მოყავდათ ემათ ყურძენი, აშენებდნენ ბაღებს, თავ-თავს თესავდნენ, მაგრამ ეს საკმარისი არ იყო. ამიტომ ჩვენი წინაპრები ძირითადად სარგებლობდნენ იმით, რომ ადნობდნენ მადანს, რაც იქ ბევრი იყო, ჭედავდნენ מחვილებს და ამ מחვილით ებრძოდნენ იმ მტერს, რომელიც მათ გარშემო იყო. და ყოველთვის არ გეგონოთ, რომ ჩვენ თავს ვიცავდით, ხანდახან თვითონ ვესხმოდით თავს. რამდენიც მთლიანად ჩვენი მოსახლეობა იყო, იმ ხალა ლაშქარს დაგვადევნებდნენ ხოლმე. და როდესაც ჩავედი პირველად ტაო-კლარჯეთში, მრავალი წლის წინ და ვნახე იქაურ პირობები, მე მივხვდი, რომ მხოლოდ თქვენი, ანუ საკუთარი შთამომავლობის სიყვარულით აკეთებდნენ ამას, რადგან იქ გამოკვება ოჯახის თითქმის შეუძლებელი იყო და ეს მცირე რიცხოვანი ტომები, ხეობები ერთიანდებოდნენ და ისე ესხმოდნენ თავს მაშინ მსოფლიოში ერთ-ერთ უდიდეს იმპერიას. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თვითონ ეს ერთ-ერთი იმპერია მოგვედგა კარს. ეს არაბეთის ხალიფატია. აი ამ დროს არაბებს მაინც ეშინიათ, რომ შემოყვნენ ტყეღრეში, შემოცვიდნენ ამ ტყეებში, იმიტომ რომ არ იციან რამდენი ვართ. ჩვენ ხო გულადები ვართ, ხომ კარგად ვიბრძვით. და აი ამითი ვიღაცას უნდა ესარგებლა. ვიღაცა უნდა მიმხვდარიყო, რომ როგორც კი გადაივლიდა არაბობის ტალღა, ჩვენ უნდა გვეფიქრა ჩვენი სახელმწიფოების აღდგენას. უნდა გვეფიქრა იმაზე, რომ ჩვენი შთამომავლობისთვის დაგვეტოვებინა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი. და გადასაწყვეტი იყო პრობლემა. რითი უნდა გვებრძოლა ჩვენი თვითმყოფადობის შესანარჩუნებლად? პირველი, რა თქმა უნდა, ქრისტიანობა იყო. რადგან მომხდური ისლამს ავცელებდა, ჩვენ უნდა დაგვეპირისპირებინა ამისათვის ქრისტიანობა. არ გაგიკვირდეთ და ჩვენზე დიდი ცივილიზაციები შეიწირა მთლიანად არაბეთის ხალიფატმა. ავიღოთ ეგვიპტე. ჩვენ ქართველები ნუ გავეჯიბრებით ეგვიპტელებს, რომ იმაზე ძველი და იმაზე მნიშვნელოვანი კულტურა ჰქონდა. იგივე ირანი, რომლის მაზდიანური ცივილიზაცია მოსპეს არაბებმა. და ასე შემდეგ. თუ იმას გახსოვთ ესპანეთის ისტორია, გეცოდინებათ, რომ იქ სახელმწიფოებს ქმნიდნენ სწორედ არაბები და თავისი მავრიტანული სტილიც კი დაამკვიდრეს იმ ქვეყანაში, ვიდრე ჩრდილოეთიდან არ დაიწყო გათავისუფლება ამ ქვეყნის. ჩვენ უნდა დავპირისპირებოდით არაბებს. მაგრამ ვიდრე მოვიქნებდით ხმალს, ჩვენ უნდა გამტკიცებულიყავით ჩვენს რწმენაში. აქ პარალელი არსებობს. დავით აღმაშენებელმა, ვიდრე ის დიდგორისს მოიგებდა, ჩაატარა რუის ურბნისის კრება. თუ სულიერად არ ახარ მზად მტრის მოსაგერიებლად, იმას ვერ დაამარცხებ. იმ დროს დავით აღმაშენებლის ნაცვლად საქართველოს მოევლინა გრიგოლ ხანძთელი. ტაოს კიდევ ერთი დიდებული ტაძარი, რომელიც მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის საგანძურშია შეტანილი, ოშკია. იქ, სადაც თორთომის ტბა იწყება, გზა მოზრდილ ხეობაში უხვევს. რამდენიმე კილომეტრში სოფელი ოშმანკია. აქ ხელოვნურად მოსწორებულ და გამაგრებულ სამკუთხა ბაქანზე უმშვენიერესი შენობა იწონებს თავს. იგი საქართველოს უძველეს საკულტო ნაგებობებს შორის ერთ-ერთი უდიდესია. ეს იოანე ნათლისმცემლის სახელზე აგებული დიდი ტაძარია.
გარე და შიგა კედლებზე უხვადაა ასომთავრული წარწერები. შემორჩენილია ფრესკების ნაშთები, ორნამენტები. თქვენ ხედავთ სამხრეთ ფასადის აღმოსავლეთ ნაწილში წარმოდგენილ ვედრების ვრცელ სცენას. ამ ცარიელ ადგილზე მიმაგრებული იყო ღვთისმშობლის ბარელიეფი, რომელიც ჩამოვარდნილა და სავარაუდოდ ახლა ერზრუმის მუზეუმში ინახება. ცენტრში მაცხოვარია, მარცხნივ იოანე ნათლისმცემელი. აქეთ-იქეთ კი დავით მესამე და ბაგრატ ერისთავთერისთავი, ტაძრის მაკეტებით ხელში. აი ამ ადგილას იყო მიშენებული გომურები, ბოსლები. და მე როგორც ჩანს, გაიგეს ამ ძეგლის მნიშვნელობა, გაიგო ადგილობრივმა მოსახლეობამ და ეს გომურები ამ ხელისუფლებამ დაავალა და მოშალეს გომურები. მე იქ არის გამოსახული ქართული მზის ბორჯღალი და აქეთ დავითის ფარი. აი ქართული წარწერები. ეთქობა აი ამ ადგილებშიც ეკლესიის ნაგებობები იყო, მე შენობები ჩაუდგა თქაურებს. აქვე იყო ეპისკოპოსის რეზიდენცია, სემინარია, რომელთა კვალი წაშლილია. შემორჩენილია სკრიპტორიუმისა და სატრაპეზოს სახურავ ჩანგრეული კედლები, რომელთაც მთავარი ტაძრისგან ძველი მეჩეთი ხვობს. ექსტერიერში მისი სიგრძე 53, სიგანე კი პორტალითურთ 33 მეტრია. მასშტაბურია სიმაღლეც 34 მეტრი გუმბათის ქვეშ. კედლის წარწერები გვამცნობს, რომ დავით მესამე კუროპალაც და მის ძმას ბაგრატ ერისთავთერისთავს ოშკი 963 წლებში აუგიათ. ოშკი ჩოდრევანელთა გვარის საკუთრება იყო.
ამ სახლის წარმომადგენლები იყვნენ ვარაზ ვაჩე და დიდი თორნიკე ერისთავი. სავარაუდოდ თორნიკე ერისთავი პირველად ბერად აქ შედგა. ბიზანტიის მცირეწლოვან კეისარ ბასილს რომ გაუჭირდა, დახმარება დავით მესამეს სთხოვა. თორნიკე ერისთავმა ბერის ჩოხა დროებით გაიხადა და თანასარდალ ჯოჯოქთან ერთად ქართველთა 12,000-იან არმიას ბიზანტიის კეისრისგან განდგომილი ბარდა სკლიაროსის წინააღმდეგ ძარუძღვა. ძლევამოსილად გამარჯვებული შემობრუნდა. დახმარების სანაცვლოდ საქართველომ ბიზანტიისგან მიტაცებული ტერიტორიები, მათ შორის ოშკი დაიბრუნა. თორნიკემ კი მიიღო მიწები და უფლება ათონის მთაზე იოვანესთან ერთად ქართველთა სავანე დაიარსებინა. მანვე ოშკში გადააწერინა ბიბლია და სხვა საეკლესიო წიგნები, რომლებიც ათენის ივერიონს შესწირა. ოშკში ტარდებოდა მეფეთა კურთხევისა და ჯვრის წერის ცერემონიალები. სამხრეთ-დასავლეთ სვეტში მოთავსებულ ამ ნიშში მეფის ტახტი იდგმებოდა. ამ ნიშში კი ეპისკოპოსის საკარცხული. მკლავის სახურავები აქაც ჩანგრეულია. მრავალწახნაგა ბურჯებს მაღალი 12 სარკმლიანი გუმბათი ეყრდნობა. მისი ყელი გაბზარულია და ჩამონგრევის საშიშროება იქმნება. შენობის გარე და შიგა კედლები მცენარეული ჩუქურთმებით, ცხოველების და ფრინველების ფიგურებით არის მორთული. გამოსახული არიან ანგელოზები, წარმოდგენილია რელიგიური კომპოზიციები. ოშკის მშვენებაა სვეტებიანი გალერეა, ერთადერთი და განუმეორებელი. იგი ტეხილი, სამკუთხა ფორმის სახურავითაა გადახურული.
შიგნით 4 დეკორაციული თაღია. მათ გუმბათებზე გრძელი, ვიწრო თლილი ქვებით ჯვრებია გამოყვანილი. სვეტები, რომლებსაც თაღები ეყრდნობა, რელიეფური და დეკორაციული ჩუქურთმებით არის შემკული. სვეტების თავებზე ანგელოსთა გამოსახულებებია. სამხრეთ გალერეის ამ მრავალწახნაგა საყრდენზე კი უმრწემესი სვიმონ მესვეტეა გამოკვეთილი. იუნესკოს დაფინანსებით თურქეთის ხელისუფლება კოშკის აღდგენასაც გეგმავს. თერმინალზე ქართულ თათერებია გამოსახული. საინტერესო არის პრობლემა. მასზე ჩანს თარტერის კვალი და რაც არ არის ის რატომღაცა რო არ არის გამორული იქ თარტერილი ხო. ის რატომ არა გამორული და ისე რაღაც იყო მასზე და რო გამორეს მე რევოლუცია. არა, ის ახლა თარგეთ ყველა იმასაც თარგეთი ამურადენ, აი წავდნენ ხივა. ის ადგილი რო არ არის გამორული, ეს რაღაცა მიჯამორებს. მიდებული უფრო ჩამორეცხებს არ აქვს, რა? და ესე იქ წაიშალა საერთოდ. ეხლა ნახეთ რა უცნაური რამ ხდება. მეორე, ისლამი არ ანგრევდა ეკლესიებს. თუ თქვენ ვინმე გითხრათ, რომ აი მოვიდნენ მუსლიმები და დაანგრიეს ეკლესიები, არაბეთის ხალიფათში ეს გამორიცხულიო. მე-7 საუკუნემდე აშენებული ყველა ეკლესია ითვლებოდა უფლის სახლად, რადგან მანამდე მოჰამედი არ იყო მოვლენილი. შესაბამისად, მანამდე ქრისტიანობა მათთვის ჭეშმარიტი რელიგია იყო. მეტიც, თქვენ რომ დაგჭირებოდათ ამ მიწის ძვრით ან რაღაცა სხვა მიზეზით დაზიანებული ეკლესიის შეკეთება, მუსლიმები აუცილებლად მოგცემდნენ ამისათვის საკმარის თანხას და დაგეხმარებოდნენ ამ ეკლესიის გარემონტებაში, შეკეთებაში. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ მოგცემდნენ უფლებას აგეშენებინათ ახალი ეკლესია. გრიგოლ ხანძთელმა სწორედ ეს ტაბუ დაარღვია. მან ეკლესიების მშენებლობა დაიწყო. მიაქციეთ ყურადღება. მე-7 საუკუნეში არაბები ძალიან ძლიერები არიან. მერვეში ისინი მოსულები არიან საქართველოში. მაგრამ მე-8 საუკუნის ბოლოს იქ, სადაც მათი გავლენა შედარებით ნაკლებია, ყველაზე მთავარ დარღვევაზე მიდის გრიგოლ ხანძთელი. ის იწყებს ეკლესიების მშენებლობას.